გამარჯობა მეგობრებო. Hey squad, როგორ რა ხართ? რამდენი ხანია? ძალიან დავიდა. მგონი ბოლო ვიდეოდან. წელიწადზე მეტია, რაც არ ყოფილვარ თქვენთან ერთად ამ ფორმატში მე და თეო და ეს იყო მე მგონი ის ერთადერთი ფორმატი, სადაც სულ ერთად ვართ ხოლმე. სანამ დავიწყებთ არ დაგავწყოთ გამოიწეროთ ჩემი არხი, თეოს არხი და რა თქმა უნდა არ დაგავიწყოთ ის რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორია ევროპოპი. ეხლა კი დავიწყოთ. დავიწყოთ, იმიტომ რომ ძალიან განსაკუთრებული სტუმრები ყავს დღეს. უი, ხო, სტუმრებზე არ გადავსვარ. პლუს ეხლა აქ ჩვენ ორს ხედავთ, მაგრამ ამ მომენტში თქვენ სამს ხედავთ რეალურად და წინა ეპიზოდში რა თქმა უნდა ეს ასე არისო აქ მეორე შულს ველოდებით. ჯერ კიდე არ ვიცით სკესი. მიუხედავად იმისა, რომ გავიგებთ, ალბათ რამდენიმე დღეში იმედი მაქვს დამდევს პატრიოს და წამომყვებას ამაყობაში, თორე ვემუქრები უკვე მარტო წავალ და მარტო გავიგებ მეთქი. და არც გვინდა რომ სანათესაოს გარდა იცოდნენ, სანამ ბაი არ დაიბადება. ამიტომ მოლოდინი დიდი მიგექნებათ. დიდი ამბავია. მსგავსი ეპიზოდები გვინდა გადავიღოთ თბილის გარეთაც, ქვეყნის გარეთაც. რა შეეხება სტუმრებს, ალბათ ნახეთ თამბნეილზე და სათაურშიც. დავითი კოსტუმრა, თუმცა დავითთან ერთად თორიც. მოვედით მეგობრებო და მოვიდნენ, დრუნჩები მოვიდნენ. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით ჩვენთან ვუკვეთავთ სხვისი გემოვნებით ფორმატში. კი ბატონო. როგორ ახარ დავითი? ჩვენ ირად, კარგად, კარხასიაძე, იდეალურად. ჩამის ხასიაძე თუ ხარ სხვისი გემოვნებით? ის არ მიჭამია მეგობრებო. მართლა? ოჩახი. გიორგი დაიგვინა 6 საათი და 6 საათი გადამედო ჭამა მეგობრებო, წარმოიდგინეთ. არა 6 არა, მაგრამ ორით მართლა დავაგვიანეთ და თან დამავიწყეთ. ანუ დააფშია, თუ დათვარ. გითხარი რამდენად ხშირად დადიხარ ამ ფასტფუდებში და თუ დადიხარ ანუ ფულ მეტად რა საათი და რა მიერთო ხოლმე. რომელი ფასტფუდი? ფასტფუდებში იშვიათად დავდივარ, თორმე სტილი ისეთი მაქვს, რომ ჭირდება რომ ცოტა ჯანსაღი მივიღო, თუმცა ძალიან მიყვარს, ანუ არ ვიზღუდავ თავს, როცა მინდა წავალ შევჭამ. როცა არ ღვევ, რითი არ ღვევ. პირველი რაც უნდა იყოს, ვენდისის სისვარი, ყველი სოუსი. აა, ყველი სოუსი ფრისთან თუ რა ხარ? მე ველოდი ბიგმაკიან ბიგტეისტს. მაინტერესებს ძაღლებთან შეხება საიდან დაიწყო და საერთოდ როგორ მოხდი ამ გაუგებრობაში, რასაც აი ეს საყვალელი გაუგებრობა ქვია. ძაღლების სიყვარული ბავშვიდან მქონდა და ნუ სტანდარტული სიტუაცია იყო, რომ მშობლები არ მაძლევდნენ უფლებას რომ მომეყვანა. ბეწვია და რაღაცე ხო ხო ნუ რა თქმა უნდა მაგადაისრულ ვერმოული თემა რო არის რა ძირითადად რა. შემდეგ თორი მაჩუქეს და თორის ჩუქებიდან უკვე მერე მიყვა ლიცინით. იგი თორი იყო პირველი. თორი იყო პირველი. ერთადერთი. პირველი და ერთადერთი ბიჭი ყავს ახლა სახში. აა დანარჩენი გოგოები არიან. გოგოები არიან ყველანი. თორიკო, აკოცი თეუნას მიდი. აკოცი, აკოცი. აკოცი. აკოცე მე. თეონას აკოცე? ისე ჭამს ამ ეს თორი? ან შეჭამს სკუნდებული თუ რა მე? ჭამით შეჭამს, ну რა თქმა უნდა ეხლა რადგან ცუგო არის, ყველაფერი არეჭვა როგორც ადამიანს. მაგალითად შეგვიძლია ნაყინი ვაჭამოთ ვანილის, დიდი სიამოვნებით. ჭამს თავია იყოს. თორისთვის გამონაკლისი იქნება ფორმატში მეგობრებო და სხვისი გემოვნებით კი არა, თავისი გემოვნებით ვანილის ნაყინს შემეროს. კაი, პირველი შევიდე დვინდიში, ბარემ აქვე არის. სად? თან ნახოთ ჩვენ წინა მანქანა რა შეუკვეთავს. აი წინა მანქანამ რა შეუკვეთა, ეგ გვინდა რომ მივირთვათ, ოღონ დრო არ გვითხრათ თუ შეიძლება. გასაგებია ჯეოდები ჩვენებთან. ნადბობა. ესე მარტივად პირველად გავედით, მაო, სუ მითვლიან ხოლმე ეგრევე. არ მითხრათ, აა, ეგეც. აა, მართლა? ეგ. მოდი განახე შენი სილამაზე. ნახე ბავშვი, მაგრამ დაგიმას. ჭურალ. მადლობა დიდი. დროები. ო, საინტერესოა რა გვაქვს, უკან მანქანა არ გველოდება. ვაუ, დავი. აქ ისე ცუდი ამბავი გაქვს. აბა ნახე, თან გითხარი რა არის და თან ნენელა გვიახელი და ვიჭორაო. მადლობა. ხო, ფრი არის, ასე ვხედავ, კარგია. ეხა გავიგე. მადლობა ძმაო ფიატიდან, რო რაღაცა მარტო კოლა არ შეუკეთე. ველი სოუსია, მეგობრებო. ოპა. აი რა მოსკვია გამარჯობა პირველი ვიზა. ეს ახლა დაგიგმილი და დაგკებული არ არის მე მომბრ. ორი ბურგერია თან. როგორ იყოლება შეშიდებული რაქნას არ იცის. დავით, სანა შენ ჭამ, მე ესეთ კითხვას დაგისვამ რა. ამ ბოლო დროს ძალიან აქტიურად ჩანხარ ამ გოგოების არჩევის თემაში რა. იქ იყო და ოზისთან იყავი. აქეთ არის და ჩვენი მეგობარ არხზე ლოლიპოპზე გაიჭითე ხა. ოღონდ პირიქით აქეთ ამ პლუაში და ზოგადად რა ხდება? ანუ ამ შენს პირად ცხოვრებაში გითხარი, მოვიყევი თორის გარდა, ან ძაღლების გარდა თუ არის ვინმე თუ ძაღლებია შენი პირად ცხოვრება? ხო. აქ ვიტყვი რომ ორი ცალი ჰამბურგერია. კარგია, კარგი ცდილობა იყო თემის გადატანის. შემდეგ არაფერი, ჩემ თავზე ზრუნავ. ახალი ჰობი გამოვიჩინე, რაც ჩხუბი არის და ძალიან მომწონს. მართლა MMA დაიწყე? შენ აქეთ კამერაში დავალო ჩანს ჩემი გატეხილი ყური, ვარდისფერია. დიდი ხანია დაიწყე? ჯამში მე 4 თვე არის, რაც დავდივარ. ოუ, რა გემრიელად გამოიყურება. ვაფშე რა ჰამბურგერი, ჩიზბურგერია, მეგობრებო. კაი და YouTube ვიდეოებს შევეხეთ. ხა და ერთი პატარა ესეთი ჩელენჯი მაქვს შენთვის რა. მე ჩამოგიტყვი YouTuber-ებს და შენ მითხარი შენი აზრით, ან რომელი ჯიშის ზაღლი, რომელი YouTuber-ს უფრო შეესაბამება. ხო, დავაი. შეგვიძლია? კი, კი. კაი. დავიწყოთ პირველი საეჭო კაცით. მე ახალს ჩავაბარებდი ბოქსიორს. ისეთი სახეა, გეგონება ვიღაცის ვალი აქვს და ეხლა გახედა. ბოქსიორი ეგეთი სახეა, ხო?
ეხლა გავხედავ, ამას არ გახსნით, რომ მაგის ვალი მაგ. აი ზუსტად ეგ სახე აქ. ელენიკოს? ელენიკოს კიყავს ბობი. მაგრამ არა მე თუ მკითხავ კორგი უფრო მოუხდებოდა. კორგი? მართლა ხაცნაირი. აქ ფოტოებს დავდებ მეგობრებო. ვიცოდი რომ კორგი ძალიან უნდა და ზოგადად ელენიკოს. ან კორგი შეჩოდა ან ჩაუჩავს. ჩაუჩავ ძალიან უხდებოდა, მაგრამ მე მგონია რომ პროსტა კორგი უფრო მოუხდებოდა. გიო კარატოს? ინგლისური ბულდოგი. ოო. რაღაცაა და იდოს, ეძინოს. ადგილიდან სასაცილო უნდა იყოს. ხათა შორის ეხლა ზუსტად ამ მომენტში ვორკლაშია და ვარჯიშობ სკალა გუშინ შევთანხმდით რომ მეც და მე ვსურვებ. მაგრამ ჩვენ გადაღებას გამო აღარ მივედი. ჰანგრიმენს რა უნდა ყავდეს? ავსტრიული ნაგაზი უნდა ყავდეს მაგაც. ზე არჩევდებია სუმოდროს. კი, კაი, სუ აქტიურია რა. თანცკიანები არიან. კი, კი, კი. თაკოსა უნდა ყავდეს საზინას შენი აზრით. პომერანიანი მე თუ გითხავ? მაგდონალდში მოვედით მეგობრებო ამასობაში. წინა ავტომობილმა რაც შეუკვეთა, ეგ გვინდა რომ გავამეოროთ ეგრევე. რატის რა უნდა ყავდეს რატის ბარიდან? რამე ბუნჩულა, რომელიც ძალს უყვარს კარგად. დალევა. გართობა. გართობა და დალევა. მე თუ გითხავ პიდულს ვაგრა უყვარს გართობა. ოზის რა უნდა ყავდეს? ოზი უნდა ყავდეს პუდელი არის. გამარჯობა. ეს ყურო. ჩაიდო უნდა შენეს ყველაფერი. მადლობა კარგად. ბასტოს რა უნდა ყავდეს? ბასტოს უნდა ყავდეს იტალიური მწევარი, არის გამხდარი რაღაც ჩხინკორა. პინისბურგი არის? და ეგეთი რაღაცა უნდა ყავდეს. შეხედავ და თვალები ეკაკული და რაღაცა ცანცარი, ანუ ჯამბაზია. სხვათაშორის პოპკორნზე მინდა თქვა ერთი ორი სიტყვა. პოპკორნის არხი ვინც არიცით? არის არხი, სადაც ძალიან საინტერესო ვიდეოები იდება და სადაც დავითმა მოიგო 5000 ლარი. და სანამ პოპკორნზე კიდე ვიტყვი შეახლეებს. სად დახარჯა ის 5000 ლარი ეგ აგვიზია რა 1-2 სიტყვა. ვიმოგზაურე მეგობრებო და დანარჩენი ძაღლების საჭურის მარაგი ვიყიდე. ხოჭა ახლა რა. გამოიზამთრებენ თორი და მისი გოგოები როგორც ჩანს. ისაც ძალიან კაი კითხვა. რამდენი ჯდება ძაღლების აი ყოველთვიური მოულა, საკვები, ვეტერინართან სიარული და ასე შემდეგ. თვეში 5 ძაღლს ჭირდება 50 კილო საჭმელი. აო, კი ბატონო. მოკლედ 500-1000 ლარამდე მინიმუმ არის. ყველაზე ბევრს ვინჭამს. ფრეა ძალიან აქტიურია. ძალიან აქტიური ვარი, ძალიან ბევრ კალორიას წვავს და მიწევს რომ ბევრი ვაჭამო რომ წონაში არ დაიკლოს, მაგით რომ ვატებირებ. ადგილზე არის ტრიალებს, პროსტო ტრიალებს. კიდე საჭირო არის ყოველთვიურად წყლის წამალი, დასასხმელი, რომელიც თითო 28 ლარიღის. ჭის წამალი საფეში ერთხელ, რომელიც თითო სჭირდება 20 ლარის. ნუ ვეტერინართან ეგ ძალიან ინდივიდუალურია. უხეშად რა თქვა, თითო ძაღლი ჩემი აზრით მინიმუმ 200 ლარი ჯდება, მინიმუმ. კი. YouTube-ზე რა გეგმები გაქვს, დავით? ბოლო თვენახევარია, სისტემატურად ყოველ კვირა ვიდეო იდება. მეგობრებო, სპონსორებს ვეძებთ, არის გამ. აი, აი, ეგ აგვიზიარე გამბავი. 50000 გამომწერზე ავდივართ. ნახვები, ნუ ჯერ ისე ცოტათი დაბალია, ვიდრე მქონდა ხოლმე, მაგრამ მაინც ბევრი არის და იმენა კაციშვილი არჩას გადავიდი. როგორ შეიძლება, ან ძაღლების მართლობი ძალიან ბევრი ბიზნესი არის და ყველას ვაწუხებ. უბრალოდ YouTube-ი არიციან, მე ესე მგონია კიდევ ერთხელ და ხალხო, YouTube-ი არის სერიოზული რამე. Community building-ის უმაგრესი ადგილია. თან პირდაპირ თქვენი სეგმენტია, მე გადავებით. სპონსორებო, არა მარტო ძაღლების მართლობი ულებით, არამედ ყველა მიმართულებით. ეს კაი ხალხი, შეამჩნიეთ და რაღაცა გამოიჩინეთ რა, ცოტა ყურადღება მინიმუმ. ცოტა რაღაცა ხუთი ძაღლი. თორი იქნებოდა ძალიან მაგარი მოდელი. თორი ისე მაგრამ მუშაობს კამერასთან. რაც გინდა უთხარი, ყველაფერს გიკეთებს ვაფშე. შემდეგი ჩელენჯი გვაქვს მაქს ორივესთვის რა. გამოიცანი ფილმები მხოლოდ ძაღლებით. აი მე ფილმები არ ვიცი მოჩვენე. აა მაგრამ თქო გაჯეროს. მე ძაღლები არ ვიცი. კაი. კარგი. პირველი. ასე დამოწერე. ასე დამოწერე. არა, იარა. აუ, არ ვიცი, არ ვიციო და. აი ხა ეგ მიფილმიო ფილმი არა. რომელსაც გავიზარდეთ. ეს სკუბიდო. ო, ჩაგ დავით. შემდეგი. ალო, ის არის ჰარიპოტერია? ჰარიპოტერია? კი, კი. მეოთხე. ეხა ეს ყველა მიცის. ვერ ხედავ. ვაი, მე ლასტოვას. ლასტოვას თუ რა ქვია? არ ლასტოვას არ ქვია. აი, ლეჯენდ. შემდეგი. აფი. აფი. ხო. თორი, შენს გამოიცანი ეს რა იქნება? Next. ლესი. ლუსი? ლუსი? არა, ლესი. ლესი. ლესი, ლესი. კი, ორივემ გამოიცანით. აუ, ეგ რომელია? მოიცა. აუ, თან ვიცი, თან არ ვიცი. ყველა ძაღლი 60-ში მიდის. აუ. და ჰაჯგო. ასე. არ ვარ ძლიერი. აა, არა, არა, შემდეგი. აა, ბოიცა, ის რა ქვია? სტივი კი არის, მაგრამ ფილმი გაი. თეონა ამას ვერ მიხვდება. აუ, რა არის? ქართული ფილმია რაღაცა. უდრულო საძოშია, სამი იქნება ეგეთში. აა, უი, მე ბებიკო ილიკო დაილარიონი რა. ძაღლი არის. რა ვთქვი? მე ბებიკო ილიკო დაილარიონი. ბებიკო. ეს არის კუჩხი ბედინერში. ეს რეცეპტორში მოведით. წინა მანქანამ რაც შეუკვეთა, ზუსტად ეგ გვინდა რომ გავიმეოროთ. მოდი, თორი. მოდი, ძმა. მოდი, ძმა, მოდი. ნახე, რა კომპაქტურია. კომპაქტური. ვაიმი. რა ხარ მაგარი პანტი უკეთია. გამოდი აქ ჩემცოლთან ვიდეო. კარგი, გამოპრანჩი. არაგერიოს, რამე არაგერიოს. რამე არაგერიოს. მოიცა შენამდე მოვიდეს. მოვიდა, სხვისი გემოვნებით. აბა, გამომართე. შერჩეული, ტკბილეული, როგორ ჩანს, ყავა. აჰა, ყავა დავით. თორც არა. მადლობა. ეს ტკბილეული შეგვიძლია გავიზიაროთ, მაგრამ ჯერ ტკბილეული ჩემთვის ცოტა ადრეა, მე მგონი კიდე მოგვიწევს რაღაცა ჭამა. ეს კანოლია.
შემდეგი გაჩერება გვექნება საბვეიში, რაც მე ვიცი, თუმცა შეგიძლიათ თეონა და დავითმაც და თორმაც წამომაშველოთ რამე წისინი რა ქვია, ფასტფუდები თუ გინდოთ და შემიძლია იქაც გავჩერდე. მოვედით საბვეიში მამუკასთან, ლეგენდარულ მამუკასთან. მამუკა არის ჩემი კლასელი სამეგრელო და რომელიც აი აქ არის მენეჯერი, რამდენიმეჯერ ვიდეოში ვახსენეთ. მოგონ სახესხო არ ვაჩვენებ. მამუკასთან არ ყველა გვეხვეწება ვინ არის ეს მამუკას, ისე იგი ინტრიგა. ჰაიფია რა მამუკა რა. თორიკო. ეგ არის. სათარტო. აკოცე თორი. აკოცე გიოს აკოცე. აი თორიკო, ხა რამე გავაკეთოთ ხა ეგ მსმოდროზე ხა. თორიკო, თორი მე მიყურე. ხმა. ყაჩა. ამას აგვი ბოხი ხმა? ხმა. ყაჩა. დინგენაცვალი. ხანდახან დინოზავრის ხმა აქვს? რა. პატარა შვილი დინოზავრა, პატარა დინოზავრუკა. კაი, თორი, ეხა ჩუმად ხმა. ზუკული ჩაგეთვალოს. დავკნაო ეხა მიქარიდო. სალამი მამუკას. რაკარაკა. უჭორე გაროჩე. დღეს ესეთი სტუმრები გვყავს რა, დავითი და თორი. თორი. გამარჯობა. მამუკ, წინამ რაც წაიღო ის უნდა მოგვართვა რა ისე რა. დავითის და თორის არქივის ლინკები იქნება აღწერაში. YouTube-ი დათაგული იქნება სათაურში. TikTok-იც, Instagram-იც, დავითის პირადი Instagram-ი გოგოებო და შეგიძლიათ რომ DM slide. თორის თუ დაგაინტერესებთ გოგოებო, ძაღლებო. თორის პირად ეკაუნტსაც გაუკეთებო დავითმა თუ ვინმე დაინტერესდება. კი, აუცილებლად. მოვიდა რაღაცა მე მგონი მეგობრებო. ვა, ესე იგი საინტერესო რადევს გავივლით ახალ გზაში. მამუკამ დაგვიმზადა რაღაცა, რომელიც წესით დაგევასებათო. მე კიდე ვარ ჭამის ხოთზე რო რამე არ არ მომწონს. აუ, ეს არის რაღაცა ხორცი, სტეიკ, სტეიკ რაღაცა არის. ერთი შენ? თან მარტივი საჭმელია ბევრად ვიდრე ბურგერი რა. და გემოვნებით მე. ა დღეს MMA-ზე მივიდა და დავწვავ. ო, დაწვავ. ოიც, დაგანდერა. Yes. ერთი იგივეს უკვეთავ ხოლმე სუსაბუეში. მე ერთი არის barbecue chicken და მეორე არის BLT. BLT დღეს მე უკვეთავ. BLT და რა, ახალი გემოვნების საინტერესო. ერთი შემდეგი ჩელენჯი მაქვს, ძალიან საინტერესო. ხმებით უნდა გამოიცნოს დავითმა ძაღლები. ყეფი. კი, უეჭველი გამოიცნო. ოვერანენ. არა. არა. ჯოშლერელი? არა, უდელი. და ეს ჩიხოხო უნდა იყოს ახლა. არა. არა. თუ მეხდებით გეტყვით, ეს არის მოფსის. აა, ოკეი, პაგის ანუ იგივე პაგი არის. ეხლა ეს უეჭველი უნდა გამოიცილება, თორმაც გამოიცნოს. ჯერ ხმა თორი საქმე, თორი არის ღინე რა. ტიტული? კი. იდეა. აა, ოკეი. შემდეგ. ო, დიდი ზარმაცი. კაკოსი უნდა გაზია? კანეკორსოა? როტოილერია? არა. სენ ბერნარი. ოკეი. 3 ორი ერთ კოკერია? არა, კოკერია. ფრენჩია? კი. ოპა. აი, შემდეგი. ჩიხოხო არის, ხოცები. პომერანიანია. არა, სპიცი. ვაიცო, სპიცი პომერანიანი სპიცი არის. აა, ოჰო. ეი, რა ქულებს ვაკლებთ, ვერ გავიგე. მე სპიცი ვიცი და პომერანიანი სპიცი ესე ქვია. და ბოლო ხმა. ბიგლია? არა, ბიგლია. არა, მაგრამ ახლოს ხარ ზომაში. ჯეკრასელია? არა. კოკერია? კორგი. პატარა, პატარა. მოიცა. გაგზელი. ტაქსა? დავითმა გაიმარჯვა, იმიტომ რომ უფრო მეც დავითმა მოსხედი სამდაკო. მე ყოფილი. დოლიცინა, დოლიცინა. აი მე ვერ მოფერება რა იგივე მოდის და თორი. მაკოცე. აი ძარცხვიდე. დაჟე ერთი ვარიანტი ვიფიქრე რომ 100000 გავწერზე ოფიციალურად ჩუა სახელი დავირქვა თორი თქო. კარგი პრომისია, იფიქრე თუ თქვი? ვიფიქრე და ეხა მოიცე, მოიცე არ დავასტურებ ჯერ ერთი წუთი ეხა. ჩავსვათ ვიდეოში? ახალ წლამდე მეგობრებო, ჩემი არქი დევიდენ დოქსი თუ 100000 გავწერზე შუა სახელს ოფიციალურად იუსტიციის სახლში დავიმატებ თორს. მე მგონი რომ ავა, აუ ავიყვანოთ რა ხალხო მიდი და სასწაული დააჭირეთ. გადავა იქნება და ყველა თორს დაუძახებთ, მერე მეტი რა გინდა. მერე ერთი იმას გავუკეთებ, ჩაკუჭ და იაროს ესე თორი მაქვს, უკაცრავად მოდიში მოიხადეთ. ამხელათო მაქვს ჩაკუჭი. რა ხერ ამხელათორია ხატია? თორია რა, თორი ჩაკუჭი აქვს. ბოლო ლოკაცია გვაქვს ისევ მაკდონალდსი, უნდა ავიღოთ ნაყინი თორისთვის. ჩვენ კი გვაქვს დესერტი, ორი დესერტი გვაქვს და ჩვენ სამი გავიყოფთ, იმიტომ რომ ყველანი გადავსებულები ვართ მეგონი. დესერტი იყოს ანახე. შეგვიძლია თორი მოვიდეს აქ და აქედან შევაკეთინოთ ნაყინი. მაგრამ გარედან კამერა არ ვიყენია სამწუხაროდ. გარეთა კამერას გამახსენდა თეონა. უნდა ვთქვათ ესეთი სიახლე მეგობრებო, დავითმაც არ იცის, მე მგონი ან შეიძლება იცის რომ ინსტა 360 შემოვიდა ჩვენთან.
ჩვენთან კოპტერტექში ოფიციალურად. 360 როიჯებს ექშენ მოვიდა თუ რომელი 360? ხო, ინსტა 360 ბრენდია თვითონ, რომელიც უშვებს 360 კამერებს, ექშენ კამერებს, სხვადასხვა მაუნთებს და ასე შემდეგ რა. ინსტა 360. აუ, ეგ მოტოზე იქნება მისწრება. მოტოზე? კი, მოტოზე, ანუ რეალურად GoPro Max ვიყენებდით აქამდე მე პირადად რა, ფოტოში შეიძლება რაც აყენია, მაგრამ GoPro Max ჯობნის ორი თავით. თან ძალიან დიდი არჩევანია, ანუ პატარა ამხელა კამერიდან დაწყებული, რომელიც შეიძლება არლამის პირში ჩაიდო, ეგრე გადაიღო ერთხელ Casey Neistat-მა. ასევე მოტოზე დააყენო invisible stick-ი დაუყენო და ასე შემდეგ. ხო და ესეც ახლა გვაქვს მეგობრებო, Copter Tech G-ზე შეგიძლიათ შეხვიდეთ, ნახოთ არჩევანი, სხვადასხვა კამერების, სხვადასხვა აქსესუარების, ძალიან ბევრი აქსესუარია, სამაგრები და ასე შემდეგ, რომელიც სხვა კამერებზე შეიძლება მოიყვანო და ყველაზე მთავარი, შემდეგ ეპიზოდში შეგვიძლია გარე დავაყენოთ invisible stick-ი, აი წინ და გარეთა კადრიც გვექნება გამახსენდა თორის თავის გაყოფაზე, ეხა რომ გარეთაც გადავიღოთ ხოლმე რა. ხო, კაი კადრი იქნება და. აა, ერთი ნაყინი გვინდა ვანილის ჭიქით, ჩემი სტუმრების. არა, მეც არაფერს, ხო? რამე ხო გინდა? ფანჯარებში მაგარი წორებში თქო 55 მადლობა წამო გადავგზავნდეთ პირველ ფანჯარასთან მაგარი წორებისთვის წავედი როდა გადამიარა ბიჭო ნახე ხო ვიცოდი რომ ეგრევე გადავიდოდა რომ დაწუნდეს რომ ვсё აქ არის სალამი, სალამი. გამარჯობა. ჩვენთან არის თორი დღეს და დავითი. რომელიც არ ჩანს. თორი, სათქან ნაყინი საჭველად. მოკლედ მე შემოვიდა ნაყინი. შენ პირადად გიცნეს და. მაგრამ დავითს მივაწყო თქვენის ნებართვის თუ შეიძლება, ოკეი? კი, მე რო ვაჭამო და არის თუ წავა. ოკეი. მადლობა დიდი. ეს ნაყინი ვისია, ძმა? ეს კაი, მივსეთ დავითს. გადადი უკან. მოდი, ხა, ჭამე. აჭვენ ხოლმე ნაყინის დავით? იშვიათაც. ბავშვებს როგორც ვაჭვენთ ეგ, რე? აი ესე მარი, სიჩუმე თუ შეიძლება? აბა, აბა, სიჩუმე. ეშე ამოისუნთქე ერთი წუთი გაგეყინა პირი დრუნჩი ყველაფერი მოწადინებული გამზადებული წელში გასწორებული მიიწევს მაროჟნის. კაი, დავით, შენ რომელ დესერტს მიიწევ აქედან? აი, რაცეთი შეიძლება. შეიძლება როგორ არის ახლა დაძალება ხო არ არის იმასავით სასმელივით. წავედით დასასრულისკენ მეგობრებო. მოუახლოვდით თორის და დავითის ხალხს მე თორის სახს. და ძალიან დიდი მადლობა უთხრათ ჩვენ სტუმრებს. ახლა თორი რო ვიქე, ორი თორი. თორის და თორის და შემდეგ წელს როცა უკვე ორი ეს თორი ერქმევა ოფიციალურად, კიდე მოვიწიოთ რა სიტყვა. ო 100000 გამოწევზე ახალ. ო 100000. ო ახალ წამდე 100000 გამოწევზე ახალ დავითის YouTube არხი, აპდეით ვაკეთებ, ჩაიმატებ შუა სახელად თორის. კიდე შეგახსენებთ რომ ჩემი არხის სპონსორი არის ევროპოპი. გვირჩიეთ, ვინ მოვიწიოთ მე და თეომ. შემდეგ ვუკვეთავთ სხვისი გემოვნებითში. გამოიწერეთ არხი, შემდეგ ვიდეომდე. როდით. ბაი.